ქვეყანაში არსებულ საპროტესტო მუხტს უერთდებიან საჯარო სკოლის მოსწავლეები. ერთ-ერთი მთავარი ცენტრი, ახლა ეპიცენტრი ამ პროტესტის არის 52 საჯარო სკოლა. აქ არიან ახლა სკოლის მოსწავლეები, შეკრებილები, რომლებსაც აქვთ ბანერები ადგილზე მოტანილი, აქვთ საქართველოს და ევროკავშირის დროშები. ისინი სულ მხარდაჭერას და სოლიდარობას უცხადებენ იმ ადამიანებს, რომლებიც რუსთავოზე დგანან და ზოგადად აპროტესტებენ და მოითხოვენ ევროპაში ინტეგრაციას, აპროტესტებენ სახელმწიფოს მიერ მიღებულ გადაწყვეტილებას ევროკავშირში ინტეგრაციის და მოლაპარაკებების შეჩერებასთან დაკავშირებით. ისინი აქ არიან ახლა ამ წუთებშიც შეკრებილები, არ შედიან საგაკუთლო პროცესს, არ ესწრებიან გაფიცვას, უცხადებენ, ესე რომ ვთქვათ, სკოლას, არ ესწრებიან გაკვეთილებს და მხარდაჭერას უცხადებენ სოლიდარობას ყველა იმ ადამიანებს, ვინც იცავს ქვეყნის ევროპულ მომავალს. აქვთ არიან შეძახილები, წარმოდგენილები, სკანდინავები საქართველოს, სადმი ვდივართ ევროპაში, ასევე აქ ცენტრალურ გამზირზე დადიან ავტომობილები, რომლებიც სიგნალებით მხარდაჭერას უცხადებენ ამ ბავშვებს. ისინი ამბობენ, რომ არიან თავად ამ ქვეყნის მომავალი და სწორედ მათ ხელშია ევროპული მომავალი ახლა და იბრძოლებენ ქვეყნის ევროპული მომავლისთვის ბოლომდე. საქართველოს გაუმარჯოს! საქართველოს მომავალი საჯარო ევროპაში! ჩვენი მიზანი არის, რომ გამოვხატოთ პროტესტი ჩვენი მთავრობის გადაწყვეტილების მიმართ და ამ ყველაფერს ვცდილობთ შემდეგით. ჩვენ ყველა ერთად მოვუწოდებთ სკოლის მასწავლებლებს, ადმინისტრაციას, შემოგვიერთდნენ საჯაროდ, გამოთქვან თავისი აზრი და დაგვიდგნენ ამ ქვეყნისთვის მნიშვნელოვან საქმეში. ორი კომაროველი კურსდამთავრებული არის დაკავებული, მინიმუმ მათი ხათრით გვინდა, რომ ჩვენი სკოლა გამოვიდეს და საჯაროდ გამოაცხადოს თავისი აზრი. ჩვენ აქ გვდგავართ საქართველოს ევროპული მომავლისთვის და გვინდა მოუწოდოთ სხვა სკოლებს, რომ გაიაზრონ თავიანთი როლი საქართველოს ევროპული წინსვლისკენ და გამოვიდნენ. საუკუნეების განმავლობაში უდიდესი იმპერიები იქნებოდა და ინგრეოდა, მაგრამ საქართველო ჯერ კიდევ აქ არის და ფეხზე დგას. და ეს არის იმ ადამიანების დამსახურება, რომლებიც ყოველთვის სწორ დროს და სწორ მომენტში დგებოდა სწორ მხარეს. და ეხლაც სწორ დროს და სწორ მომენტში დადგეთ სწორ მხარეს და ვთხოვთ სკოლის დირექციას ამ პოზიციის დაჭერას. ჩვენ გვესმის, რომ შეიძლება საჯარო სკოლებს არ ქონათ მხალ თავისუფლება, არ ქონათ თავშოთ კერძოებს, იმიტომ რომ კერძოება უკვე დაიწყეს გაფიცვა და პროტესტის გამოხატვა ამ მიმდინარე მომენტთან დაკავშირებით, მაგრამ ჩვენ გვაქვს ჩვენი სკოლის იმედი და გვჯერა, რომ საჯარო სკოლებს დაიწყებენ გაფიცვას. ოღონდ მასწავლებელიც კი შემოგვიერთდა. ჩემი აზრით საქართველოს მომავალი არის ევროპაში, ამიტომ სხვა სკოლებს უნდა გაიფიცო ხალხო, გაიფიცეთ, გადით აქციებზე, გააპროტესტე და არ შეგსო თქვენი აზრის გამოხატვა. 52 საჯარო სკოლა არ არის თბილისში ერთადერთი საჯარო სკოლა, სადაც ახლა პროტესტი მიმდინარეობს და გაფიცული არიან სკოლის მოსწავლეები. ასეთ მდგომარეობაშია ახლა კომაროვის საჯარო სკოლა, სადაც როგორც მოქმედი მოსწავლეები, ასევე კომაროვის სკოლის კურსდამთავრებულებიც იმყოფებიან და ისინი გამოხატავენ მხარდაჭერას, სოლიდარობას ყველა თანხმდება, შეიძლება ითქვას იმაზე, რომ ამ ქვეყნის მომავალი არის ევროპაში და სკოლის მოსწავლეების თანხმდებიან ამაზე, მხარდაჭერას უცხადებენ რუსთავოზე მიმდინარე პროცესებს. ისინი გმობენ ძალადობას, რომელსაც ხედავთ ბოლო დღეების განმავლობაში, რასაც შინაგან საქმეთა სამინისტროს წარმომადგენლები ახორციელებენ მშვიდობიანი მოქალაქეების წინააღმდეგ და მოკლედ ესეთია ვითარება ახლა თბილისის სკოლებში. არც კომაროვის სკოლის მოსწავლეები არ შედიან საგაკუთრებულ პროცესებს და მეტიც მოუწოდებენ თავად კომაროვის სკოლის დირექციას, პედაგოგებს, რომ დადგნენ მათ გვერდით და სრულიად სკოლის დირექციამ გამოხატოს მათი პოზიცია, მხარდაჭერა და შეწყვიტონ სასწავლო პროცესი. 52 სკოლის ბავშვები გავიფიცეთ, გავერთიანეთ ერთიანი სკოლა, ყველაზე მეტად საქართველოს ეს სჭირდება, ერთიანობა. ასე გავიმარჯოთ ჩვენ და მოუწოდებთ სხვა მასწავლებლებს და მოსწავლეებს, რომ დაიცვან თავისი აზრი, გაბედონ და სტორმხარეს დადგნენ. ჩვენ გმობთ ძალადობას. ის რაც ხდება ახლა რუსთავაზე რობოკოპების მხრიდან არის სადიზმი, არაფერი გარდა სადიზმისა. ეს უკვე აღარ არის პოლიტიკური თემა, ეს არის ელემენტარული შეგნების საკითხი, რომ აი რამდენად გადარდებს შენი ქვეყნის მომავალი, რამდენად გიღირს შენი ქვეყანა. ჩვენ ვემიჯნებით იმ სისტემას, რაც დღეს საქართველოში მოქმედებს და უარყოფთ იმ ძალადობას, რასაც სახელმწიფო ახორციელებს ხალხზე. ჩვენ იუკერთა სახელობის საჯარო სკოლის მოსწავლეები გმობთ ძალადობას
ვაცხადებთ პროტესტს, რისი სრული უფლებას გაგვაჩნია, ვეფიცებით, ვიფიცებით, არ ვესწრებით სასწავლო პროცესს, არ შევდივართ კლასებში და ჩვენ თავს ვალდებულად ვთვლით, როგორც იუნკერთა სახელობის საჯარო სკოლის მოსწავლეები, რომ დუმილი დავარღვიოთ, ხმა მოვიღოთ ამ უსამართლო რეჟიმის წინააღმდეგ. პროტესტი არა მხოლოდ თბილისში და ქვეყნის დედაქალაქში, არამედ სრულიად საქართველოში არის და ამ პროტესტს საჯარო სკოლებში უერთდებიან რეგიონებშიც, მათ შორის ბათუმში, ზუგდიდში, ქუთაისში, ყველა რეგიონში ახლა საჯარო სკოლის მოსწავლეები არიან ქუჩაში გამოსულები, ისინი ტოვებენ სასკოლო აუდიტორიებს, ოთახებს და სრულ მხარდაჭერას უცხადებენ იმ ადამიანებს, ვისთვისაც ახლა მთავარი არის ევროპა და ევროპული მომავალი და ისინიც ემიჯნებიან და გმობენ ძალადობას და ხელისუფლების მიერ მიღებულ გადაწყვეტილებას ევროკავშირში გაწევრიანების მოლაპარაკების შეჩერებასთან დაკავშირებით. ყველა თანხმდება იმაზე, რომ ახლა ქვეყნის მომავალი არის ამ ახალგაზრდების ხელში და ისინი იბრძოლებენ ბოლომდე ქვეყნის ევროპული მომავლისთვის. ხალხ ბათუმის მერო საჯარო სკოლის მოსწავლეები ვემიჯნებით ძალადობას, გმობთ ქვეყანაში მიმდინარე მოვლენებს. სწორედ ამიტომ ვალდებულად მივიჩნევთ საკუთარ თავს, რომ როგორც სკოლის მოსწავლეებმა სკოლიდან გავაჟღეროთ ჩვენი პროტესტი და არ დავესწროთ საგაკვეთილო პროცესებს. ჩვენ ვართ ილია ჭავჭავაძის, აკაკი წერეთლის, გიორგი აწუხელის ქვეყნიდან და ჩვენი მთავარი მიზანი არის შევინარჩუნოთ ჩვენი ევროპული მომავალი, სახელმწიფოებრიობა და დავიცვათ ჩვენი ყველაზე მთავარი მონოპოლარი თავისუფლება. ეს ჩვენ ამოვედით პროტესტზე. ვაპროტესტებ დღევანდელ რეალობას, რაც ხდება თვიან ქვეყანაში, არა მარტო თბილისში. უკვე ის გადმოვიდა ქუთაისშიც, სამეგრელოში და ყველგან, სადაც როგორც ჩვენ ტელევიზიიდან ვხედავთ. ჩვენ ვაპროტესტებ დღევანდელ რეალობას და ვითხოვთ ერთ რამეს, რომ მასწავლებლები შემოგვიერთდნენ. ჩვენ შვილს მინდა კონდეს მომავალი ევროპულ საქართველოში და განვითარდეს. არ მინდა რომ იყოს სხვისი მონა და არ მინდა რომ ჩვენი ტერიტორიები იყოს ოკუპირებული და ფლიანად დაგვიყროს ჩვენ რუსეთმა და რუსეთის გუბერნიად გადავიქცეთ. მე ვირჩევ ევროპას, ჩემს შვილებთან, ჩემს მომავალთაობასთან ერთად. მოკლედ, ესეთია ახლა ადგილზე ვითარება. აქ არიან ბავშვები შეკრებილები, როგორც ხედავთ, თავიანთი დროშებით, არიან პლაკატებით, წარწერებით, რომ პარლამენტში მილიონების ხედან და გარეთ ხალხი შიმშილით იღუპება, არ გვინდა რუსეთში ცხოვრება, მომავალისთვის შიშის გარეშე და ასე შემდეგ. მოკლედ, არის ესეთი ვითარება აქ. ეს ბავშვები ხმაურობენ, ამბობენ, რომ ქვეყნის მომავალი არის ევროპაში, რომ საქართველო მიდის ევროპაში და სწორედ აი ესეთი ხმაურით და ესეთი შემართებით აპირებენ ისინი ამ ქვეყნის ევროპული მომავლის დაცვას. როგორც გითხარით, აქ ასევე მათ მხარდაჭერას უცხადებენ მოქალაქეები და ისინი აპირებენ მოკლედ ამ ბრძოლის გაგრძელებას.